ça, essaye un mot du coup. Açalım o suyu yolda. Çadı. Hop hop. Opa. Ай, хуй, да, да, лишка. А где фора? У порешка ши его, то так, да? Фора, вот на. О, магали там палит Аллах. И ай, игры, агмар, да, руахал, все, мот. Это не брат, я так. Dağın suda da gayrı. Ay, kada olup çekire böyle.
კლოკები დამოხვალ. ამოდი, ამოდი, ბოლომდე, ამოდი. მაკერა გასული შანსი არ აქვს, ამოდი ბოლომდე. ამოდი ბოლომდე. აბა ტირუ კან ცოტა. რული ფორმალი. ხიდი უდევს. ხიდი უდევს. აი ეგრე, აი ტირუ უკან. ხიდი უდევს. ოპ, აი ხარ ამ გვერდ უკან. ლოგი ხო ჩართული გაქორე. უნდა ამოხტე რა წინ ვერ გაქვა. ცოტა წინ. ხუთა გამოდიდა. არა ბუქსაო თავარე. წინ მიდი ცოტა. არ მე და. შო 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 კაი კაი კაი. ფანჯარა ოდო ჩამოდი რო ხმა გეშმოდე. აბ შო შო საყარეცი. შეურია. ხა დავაი უკან. მიდი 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 მიდი. არა არა რაგოი ძიქი დავა წამოსული. რაზონი დაკარგე, ცოტა წინ და რაზონი თუ. აი ქეთ ადგილას ზეცი ძლა იმით იმას შეგო. აი ხა მოხდება. აი შე. აუ ნახე არა. ადი ადი, აი როგორ ის შევიდა ისე რომ შეხვდა. მიდი მიდი გახვალ ოთო, გახვალ უკან. მიდი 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 მიდი. აი მიეყუდა რაღაცას უკან, გაჩი გაჩი. არა არა, გამოვა. გამოვა, გამოვა, მიდი მიდი. ხუთ ელემენტები დადო. დადი დავაი უკან. არა. დება. ეხლა. არა. იმხავებ. აი ხა უკანოთო რაზონი. აი ხა კალიაში რო ჩახდეს იქით განდავა ხო? აი ისე რო განდავა. და გავა რა. ხო. ოჰ. მალავე. მალავე. იქ ხო ცივი მაგრისებია. მაგა. არა ჭკვიანურად გადავიდა და იმით. სალი. ოთარ უკვე იმენაჯდი, წალახის აღარ არის. ბოლოს უკვე იქ უკვე გულის არის. რომ მომდავა. არა, იგავ მომთხარა იქ რაც იყო წალახი და იმენა. აი, დავა. აუ, არა და მინდოდა რა ბევრი გადამეღო. ეხლა მე ვარ. ტელევიზორი შევიწერე. Thank you.
ოკეი შემოგეთ და ეს ხარ სადმე ძიე ხო?